Санкციები მთავარი არქის დამფუძნებლის პატიმრობა და მესამე პრეზიდენტის სამკურნალოდ საზღვარგარეთ გადაყვანა. ეს იყო თემები, რომელთა დაკავშირებითაც ანტიკორუფციული მოძრაობის წევრმა ირაკლი ფავლენიშვილმა ბრიუსელში შეხვედრები გამართა. ის 10-მდე ევროპარლამენტარს შეხვდა. ანტიკორუფციული მოძრაობის წარმომადგენელი კონკრეტულ პირებს ასახელებს, რომელთა სანქციებიც უნდა მოხდეს. ესენი არიან უჩა მამაცაშვილი, ვანო ჩხარტეშვილი და ირაკლი რუხაძე. რაც შეეხება ნიკა გვარამიას თემას, მისი თქმით, ეს საკითხი ევროპარლამენტარებისთვის ბოლო წვეთია, რაც მათთვის საქართველოს სასამართლოებში კლანის არსებობის დამადასტურებელია. გარდა ამისა, მისივე ინფორმაციით, ბრიუსელში მიმდინარეობს კონსულტაციები მგზების შემუშავებაზე, რომლითაც მესამე პრეზიდენტის საზღვარგარეთ გადაყვანა უნდა მოხდეს. ბრიუსელში ვიზიტისას შეხვდებით 10-მდე ევროპარლამენტარს. ისინი ასევე დაინტერესებული არიან კონკრეტული ინფორმაციით, რომელიც კავშირდება იმ ოლიგარქულ კლასს, რომელიც მართავს ჩვენ ქვეყანას, რომელსაც მიტაცებული აქვს ხელისუფლება და რომელიც კიდევ ერთხელ მეორე კონკრეტულ, ასე ვთქვათ, დანაშაულებრივ ქვედებებში არის ეჭვიდანელი, იმიტომ რომ დასავლურმა სამყარომ შემოიღო სანქციები, რომელთა აღსრულებაც უმნიშვნელოვანესი და გვერდის ალვაში დახმარება, სადაც კიდევ ერთხელ მეორე ფიქსირდება არამხოლოდ ოლიგარქულ კლასს ინტერესები, არამედ მთავრობასთან დაახლოებული პირების და სამოძიების ინტერესები არის, რა თქმა უნდა, ამ სანქციების გაგვერდის ავლაში პირდაპირ დახმარება და არის სრულიად მოძებნილი და სანქციების ლეგიტიმური მიზეზი ჩვენი პარტნიორებისთვის.